ჩარჩილ ხორავას სახელობის სახელოვნებო სასწავლებელში საფორტეპიანო მუსიკოსის ვირტუოზის მზე ჭაბუკ ბაჭკორიას საქველმოქმედო სოლო კონცერტი გაიმართა. კონცერტზე შემოსულმა თანხამ ჯამში 500 ლარი შეადგინა, რომელიც მძიმე სენით დავადებულ მრავალშვილიან დედას ლელა სამსონიას გადაეცა. Levantel dres stumrobda chveni sasavlis kurs damtavrebuli Nicheri Mosavle Mzechabok Pachkoria romelis dghevandel dres tsentraluli samusiko skolis Nicher taatsletis tsarchinebuli mosavlia is araegzis saertashvereso da respublikuri konkursebis laureatia dghevandeli iqo nimushi da sertot nimushi imisa tu rogori kvelmokmedi unda iqos თითეული ქართველი და ეს დიდი დამსახურება ალბათონ იაგო გორგოტაძის რომელმაც ფონდი ქველმოქმედთან უკვე ერთად რამოდენიმეჯერ უკვე გავაკეთეთ აი ესეთი წარმატებული ღონისძიებები. დღევანდელი დღე განსაკუთრებული დღეა ჩვენი ქალაქის მუსიკალურ ცხოვრებაში. დღეს ახალგაზრდა პიანისტმა მზე ჭაბუკ ბაჭკორიამ კიდევ ერთხელ დადასტურა, რომ იგი უსაზღვროდ ნიჭიერი ახალგაზრდა, პერსპექტიული. მე დიდი ხანია მისი თაყვანისმცემელი ვარ, როგორც მისი ყოფილი მასწავლებელი სკოლაში და აქედან გამომდინარე მისი ყველა წარმატება, მის მიერ თითოეული აღებული ბგერა ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა. მე გავს საქმეთო საღამოების გამართვა ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ადამიანს დავეხმაროთ, თუნდაც მცირედ გავიღოთ იმისათვის, რომ მას შეუმსუბუქოთ ის დიდი ტკივილი და ტვირთი, რაც ცხოვრების გამო, ანუ მისი ავტოფის გამო აქვს მიყენებული. ფიქრობს გავს საღამოები ფოჭი ხშირად ტარდება და თუ თითოეული ჩვენგანი გულთან მიიტანს მსგავსი ადამიანების გასაჭირს და ვეცდებით, რომ ჩვენი სიქველით, ანუ ქველმოქმედებით მხარში დაუდგეთ და თანაუგრძნოთ, ძალიან მისასალმებელია. ძალიან გახარებული ვარ ურმაგად, რომ ჩემს ქალაქში ვუკრავ, ქალაქ ფოთში, ეს ჩემთვის ყველაზე დიდი ბედნიერება და ფონდი ქველმოქმედი 2015-ის კონცერტზე უკვე მეორედ ვუკრავ, რაც ჩემთვის ძალიან სამაყოა და ყველას მთელი ფონდის შემოქმედებით ჯგუფს ვსურვებ წარმატებას, წინსვლას და კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, განსაკუთრებული კონცერტების გამართვას. საქველმოქმედო ღონისძიება არჩილ ხორავას სახელობის სახელოვნებო სასწავლებლის და ფონდი ქველმოქმედი 2015-ის ორგანიზებით გაიმართა.